გამარჯობა ბავშვებო, ქვეყანა არსე აკო და პრინცესები. დღეს ჩვენ ფერადი ფურცლებისგან ვჭირთ რაღაცებს. მე ვაკეთებ გულებს. მე ბევრი გულები მაქვს უს გამოჭრილი და შემდეგ თოთ 11 11. ხო. და შემდეგ თოპზე მივაწე. მე დავაბა ასეთი ლამაზი გულები. მე ლეგაზეც გავა. ნულა რაღაცა. რომ არ იყოს ასე. აი, ეს უნდა იყოს თქვენ გვერდზე. აი ასე. შემდეგ ვახატავთ გულს. და გამოვჭრით. ესი კომპიუტერია თუ პლანშეტია, მე მგონი, ხო შენი? ისიც რა ბავშვებო, ეს შეიძლება მართლა კომპიუტერი რომ იყოს. აქ რომ კნოპკები გააკეთო, ეკრანი დაღატო და ვсё. ლეპტოპი ანუ. ხო. აქ შეიძლებაში. სადა, შეძულიო. აი, აქ შეიძლება ეფლის კომპიუტერი იყოს, ხო? კიდეც შეიძლება აწყო გავარო, კიდეც შეიძლება აწყო. მე აქ რაღაცა კომპიუტერს ხო აკეთებ.
მერე დღეს ანუ სხვადასხვა ფერადი ფურცლები გინდა მე როგორც გავიგე. აი, 10-ი მინდა, წონე. წონე? ეხლა ვა. იყოს ლურჯი, აი ხაშხაშა ლურჯი. აი, 10-ი. ოდი. ვიღეთაფი ანა მეორე გულიც გადაადე მაგას და უფრო მიიწევოს ერთმანეთს. შენ შეგიძლია სამი გული გააკეთო 3D იქნება. გაშალე, გაშალე ცალი მხარე. გულის ცალი მხარე, გაშალე. ცალი მხარე, გაშალე. ხო, აი მაგაზი მიეწება კიდე ერთი გული. აი, ისე ათი გააკეთე. ეს რა არის, ვითომ კნოპკა? აჰა. აჰა. ახლა ბევრი კონფლიქტო. ბაჩო, კონფლიქტი ეცეფერი ვიკოთო ფერები. თუ მინდა ასეთი ფერი გააკეთე. აი, ძალიან ლამაზია. მე ოთხი არ დაჭირდება, იყოს სამიანი იყოს. სე. აჰა. კარგია, შემდეგი. შემდეგი გული. ალბათ ვარდისფერი იქნება, თუ მწვანე გააკეთე. მოდი მწვანე იყოს. რაღაცა წაქცეულია მწვანებული. კარგია. აბა ახლა ვარდისფერი გული. ვარდისფერები ცოტა პატარაა. კარგი, არა უშავს. მე ლაკეთებს თავისალას. ოპერატორი იღებს. ვედანინო ვაკეთებს. ძალიან ლამაზია.
ცოტა ჩამოწირს აი მაგ ვარდისფერი გული. კიდე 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 კიდე. აი შო შო შო. ეს ახლა ყვითელი და აქ მწვანე რომ იყოს უკენ შენი გამოვიდა და. შემდეგი გული. ძირე მოწურავს. ცოტა ხშკი. ჩვენ მოს. მინიატურა. ძალიან საინტერესო აზრი მოგვაწოდა ნინომ. აი ძალიან მომეწონა. ესე იგი, ქვემოთ ექნება კნოპკები, ანუ ღილაკები. პირი. ქვემოთ ექნება ღილაკები და ზემოთ იქნება მონიტორი. მონიტორი. ანუ რაღაც გამოსახულება იქნება, ან პეპელა, ან მზე, ან რაღაცა. ესეთ ლამაზი აპლიკაციას გაგვიკეთებს ჩვენ ნინო. ახლასაც უფრო ფერს გავაკეთე. ძალიან ლამაზი და საინტერესო ნამუშევარია. ხოჭი. შემდეგ სადავად აგიაქენ, სადავად შეიძლება რომ მიერთ. ხოჭი, ძიგნა მე ასე გავაკეთე. კომპიუტერი. ვაუ, ნინო ხოჭა. მე რაც ასე გავაკეთე. ნინო სამ უყურს კომპიუტერზე ასე გაეცება და გავაკეთებს ხელა. ხოჭი. ეს რა ჩოკოლადი? არა. შეიძლება ამას დაჭრო? და უყურებ მოჭრას. დაკ ეს. და მოჭრო და. აკო და პრინცესებზე. არა ხარ? არა, კა გარხია გამოწერი. ოი, დემო. ჩედა. მოდი დაწე. არა, გამოწერე. მიდი გამოვიწერე ჩვენი ახი. და სასე დააჭირე. აჭა. მაიქი დაუსი უბორო ვიდეო. აჭა. ახლა მეორე. და მე ასეთი გამოვიწერე. ახლა ჩვენ უნდა დაგეშედებათ. კარგად ბავშვებო, თქვენი ყავით აქვს აკო და პრინცესების და ტილაკი. იბადისეთ ის ნანაშ კანალს. პაკა.